ქრისტიანული სამყაროს ერთ-ერთი მთავარი სიწმინდე იერუსალიმში მდებარე მარცხობრის ტაძარი, სადაც იესო ქრისტეს საბლავი მდებარეობს, ფინანსური სირთულეების გამო შესაძლოა დაიხუროს. აღდგომის ტაძარს ბერძნული მართლმადიდებლური საპატრიარქო მართავს, რომელიც ანგარიშებით იერუსალიმის ხალხმომარაგების კორპორაცია გიხონის მოთხოვნით გაიყინა. კომპანიის წარმომადგენლები განმარტავენ, რომ საპატრიარქოს ტაძრის ხალხმომარაგებისათვის $2.5 მილიონი დავალიანება აქვს. თავის მხრივ ბერძნული მართლმადიდებლური საპატრიარქო დავალიანების გადახდაზე უარსამობს, რადგან მრავალი საუკუნის განმავლობაში ტაძარში წყლის საბასტურს არავინ იხდიდა, რაც 1969 წელს იერუსალიმის მაშინდელი მერის განგარგულებით იყო დაამტკიცებული, თუმცა მოგვიანებით ქალაქის წყალმარაგება კერძო კომპანიას გადაეცა. კომპანია გიხონი მრავალი წლის განმავლობაში საპატრიარქოს წყლის დავალიანების ანგარიშს უგზავნიდა, რომელიც გადაუხდელი რჩებოდა. საპატრიარქოს ანგარიში სასამართლო გაყინარის გამოც რელიგიური ორგანიზაცია ნორმალურ რეჟიმში ვერ ფუნქციონირებს. როგორც პატრიარქმა თეოფილე მესამემ განაცხადა, თუ უახლოეს დღეებში ვითარება არ მოგვარდება, ის იძულებული იქნება ტაძარი დახუროს. ბერძნულმა ეკლესიამ აღნიშნული პრობლემის გადაწყვეტის ხოლით ისრაელის მთავრობას მიმართა, თუმცა ხელისუფლებას პასუხი ჯერ არ გაუწია. მაცხოვრის ტაძარი რომის იმპერიის დროს კონსტანტინე დიდის განკარგულების სწორედ იმ ადგილას აშენდა, სადაც ჯვართაცვეს და გაკრძალეს იესო ქრისტე.